წუხანდელი ღამის განმავლობაში რუსეთი უკრაინას 53 შაჰედის ტიპის უპილოტო საფრენი აპარატითა და 5 საზენიტო მართვადი რაკეტით დაესხა თავს. უკრაინის საჰაერო ძალებმა ყველა რაკეტისა და 58 დრონის ჩამოგდება მოახერხეს. რუსეთმა თავდასხმა დნეპროპეტროვსკის, ზაპოროჟიეს, ხერსონის, მიკოლაევის, ოდესის, ხარკოვის, კიევისა და ხმელნიცკის რეგიონებზე განახორციელა. საჰაერო თავდასხმის შედეგად კიევის რეგიონის ერთ-ერთ სამრეწველო ობიექტზე ხანძარი გაჩნდა. მისი ლიკვიდაცია ამ დრომდე გრძელდება. Потери вы слушали?